მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გამოშვებას Talk News. Შიმშილობის 21 დღე სოლიდარობა მზია მაღლობელს და ყველა სინდისის პატიმარს. გზა მხოლოდ სასაფლაომდე. რა პრობლემის მოგვარება გადაწყდა ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ კლდეში სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში. გთავაზობთ სიუჟეტს. ეს შიდაგზე გაგვიკეთეთ რომ სასწრაფო რომ მოდის ხელით ჩავუდგეთ. მივიდეთ ახლა იქამდე მივიდეთ რომ საავტომობილო გზის რომელ მონაკვეთს ჩაუტარდება რეაბილიტაცია ახალციხის სოფელ კლდეში სასაფლაოსთან, ამბულატორიასთან თუ ეკლესიასთან მისასვლელს. აღნიშნულ სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში გამართულ შეხვედრაზე მწვავე განხილვა მოჰყვა. დედა მყავდა ცუდად დენჯი მოიწეხა დედაჩემა და აგერ გოჩა ზუმბაძე ხელით ჩამოვიყარა. სულ არის 20 მეტრა გასაკეთებელი. და ყოველ ვისაგ ნანახი არავინ ეხლა. აქამდე რომ მიიყვანეთ ბეტონი გაკეთებული იქიდან იქამდე 10 მეტრა უნდა დაშლიო. სოფელი სიარვატა სოფელმა გადაწყვიტოს საბოლოოდ მოსახლეობამ ხმათა უმრავლესობით სასაფლაომდე მისასვლელი გზის რეაბილიტაცია არჩია. შესაბამისად, ეკლესიასთან ან ამბულატორიასთან მისასვლელი გზა იგივე მდგომარეობაში დარჩება, თუ კი მას სხვა საბიუჯეტო ხარჯებით არ შეაკეთებენ. შიდაგზების დაგება. შიდაგზების დაგება მოვითხოვე. ეგ თანხად წყალს და იმას არ ეყოფა და შიდაგზებით მე. ჩვენო უბანო ჯერ გზას რო იძახით. ხო. წყალი როდის ქონდა გითხარით ბოლოს. წყალი მქონდა იცი რა. უშეცი. ხო. რამდენი ჯია წყალი არ ყოფილა. მართალია. ლეგალი არ ქონია. აგერ მოდი ჩვენი უბანი კიდე. აი აგერ. ხო. მაგრამ მე ისეთ ადგილზე ცხოვრობდი. შარშან ასე შემთხვევა ბატონი ირაკლი რომ 25 წელში დაგიგებ. გასაგებია. პუნქტამდე მოვიდა. პუნქტის ზემოთ ხალხი ცხოვრობს. ყდრები არ ვარ. ყველა ჯვარისწერია. ყველა ჯვარისწერია. მოგვიხშოთ მაინც ან ტრაქტორი დგას ჩემთან. საძლის მდგომარეობა ეკლესია. აი ყველა ჯვარისწერია. ვიღაცას რო პაჟარი გაჩენოდა 4 დღის უკან. ვიღაცას ერთ ვედრა წყალს ვერ მოაგროვებდი ამ უბანში საერთოდ ვერავისთან. ისმინე ამ თანხაში წყალს არ ეყოფა ეგ 45000 არაფერი. საერთოდ ვერაფერს ვერ გააკეთებენ. რაღაცა გამოსავალი. გეტი 2 მისიდან დანარჩენ თანხას თვითონ გავიგე. გზების გარდა კლდეში მცხოვრებლებს წყლის სისტემაც აწუხებთ. უფრო უსისტემობა, მაგრამ ბიუჯეტის სიმწირის გამო პრობლემა პრიორიტეტებში არ დასახელდა. პროგრამის ფარგლებში სოფელ კლდისთვის ჯამში სულ 16000 ლარია გამოყოფილი. მუნიციპალიტეტის მერიაში აცხადებენ, რომ შესაძლებელია ბიუჯეტის გაზრდაც. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში კლდეში მცხოვრებლებთან შეხვედრა დღეს გაიმართა. სასაფლაოსთან ასასვლელი გზა არის კილისაგრელი. ვიხარ თანახმად სასაფლაოს გზა. ამ შემთხვევაში ხმათა უმრავლესობით და დათვლით გადაწყვეტა სასაფლაოს. ქუთაისის რაიონულმა სასამართლომ 9 ადამიანი 5-5000 ლარით დააჯარიმა. მოსამართლემ მალხაზ ოქროპირაშვილის სახლთან საპროტესტო შეკრების გამო. გადაწყვეტილება მოსამართლე ციცინო მოსიძემ დღეს გამოაცხადა. სასამართლომ დააჯარიმა ჟურნალისტი ხვიჩა ვაშაყმაძე, ჟურნალისტი გელა მთიულიშვილი, მუსიკოსი ნინო ქათამაძე, ფსიქოლოგი მაია ცირამუა, ფსიქოლოგი ქეთევან ფილაური, მასწავლებელი ლადო აფხაზავა, ჟურნალისტი ეკა კუხალაშვილი, სამოქალაქო აქტივისტი ირინა ზარანდია, ლანჩხუთის საკრებულოს წევრი გივი ცინცაძე. პირებს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის 174 პრიმა მუხლის მესამე ნაწილის დარღვევას ედავებიან. ეს მუხლი სასჯელის სახით 15 დღემდე პატიმრობას ითვალისწინებდა, თუმცა 6 თებერვალს კოდექსში შეტანილი ცვლილების შედეგად იგივე ქმედება ისჯება 5000 ლარიანი ჯარიმით ან 60 დღემდე ვადით პატიმრობით. დაჯარიმებულები ბრალს არ აღიარებენ და აცხადებენ, რომ მათი მშვიდობიანი პროტესტი ტერიტორიულად საჯარო სივრცეში იყო.
თეთრი სახლის პირველი უმაღლესი დონის სტუმარი მას შემდეგ რაც ოვალური ოფისი პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა დაიკავა, ისრაელის პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეთანიაჰუ იყო. ადრეც მithქვამს და გავიმეორებ. ისრაელის ყველაზე დიდი მეგობარი ხართ, რომელიც კი როდესმე თეთრ სახლში ყოლია. ტრამპი ღაზის სექტორთან დაკავშირებით პალესტინელთა მეზობელ იორდანიაში და ეგვიპტეში გადაყვანის იდეით გამოვიდა. ვაშინგტონში გამართულ ერთობლივ პრესკონფერენციაზე მან თქვა, რომ ამერიკა მზად არის გადაიბაროს, ააშენოს და ააყვავოს ნანგრევებად ქცეული ღაზა. ის ახლო აღმოსავლეთის რივიერად აქციოს, რისთვისაც სექტორში არმიის გაგზავნასაც კი არ გამორიცხავს. ვისაც ვესაუბრე, ყველას მოსწონს ეს იდეა, რომ შეერთებული შტატები მიწის ამ მონაკვეთს ფლობდეს. განავითაროს ის, შექმნას ათასობით სამუშაო ადგილი, რაც მას ნამდვილად შესანიშნავ ადგილად აქცევდა. ახლა იქაურობას თვალს ვერავინ უსწორებს, რადგან იქ მხოლოდ სიკვდილს, დესტრუქციას და ნანგრევებს ხედავს. განცხადებას კრიტიკა მოჰყვა გაეროს და მთელი რიგი ქვეყნების, მათ შორის შეერთებული შტატების მოკავშირეთა მხრიდან. საერთაშორისო სამართლის საფუძვლისადმი ერთგულება სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. აუცილებელია ნებისმიერი სახის ეთნიკური წმენდის თავიდან აცილება. მოგვიანებით თეთრმა სახლმა განმარტება გააკეთა და პრეზიდენტ ტრამპის განცხადება დააზუსტა. ეს არ ნიშნავს ღაზაში ჯარების ჩაყვანას და არც იმას, რომ ეს ამერიკელი გადასახადის გადამხდელთა ფულით დაფინანსდება. დონალდ ტრამპი, რომელიც პლანეტაზე გარიგებათა საუკეთესო ოსტატია, რეგიონში ჩვენს პარტნიორებს გაურიგდება. პარალელურად სახელმწიფო მდივანმა მარკო რუბიომ უცხოეთში ვიზიტები ცენტრალური ამერიკისა და კარიბის ზღვის 5 ქვეყნის მონახულებით დაიწყო. არჩევანი შემთხვევითი არ ყოფილა. რუბიოს განმარტებით პრეზიდენტ ტრამპის საგარეო პოლიტიკური მიზნები ამერიკის საზღვრებთან იწყება და უმაღლეს პრიორიტეტს ქვეყნის საზღვრების იმიგრანტთა შემოჭრისგან დაცვა წარმოადგენს. სალვადორი თანახმაა მიიღოს და თავის ციხეებში განათავსოს ამერიკიდან დეპორტირებული ნებისმიერი ეროვნების უსაბუთო იმიგრანტი, რომელსაც სისხლის სამართლის დანაშაული აქვს ჩადენილი. სახელმწიფო მდივნის როლში მარკო რუბიოსთვის ეს პირველი დიპლომატიური მისია იყო. ვიზიტი მოიცავდა პანამის, გვატემალის, სალვადორის, კოსტა-რიკისა და დომინიკის რესპუბლიკის მთავრობის წევრებთან შეხვედრას. საკვანძო პრიორიტეტებში შეერთებულ შტატებში უკანონო იმიგრაციის შეკავება და ნარკოტიკებით კონტრაბანდასთან გამოცხადებული ბრძოლა გახდათ. ამ კვირაში პრეზიდენტ ტრამპის გადაწყვეტილებით შეერთებულმა შტატებმა უსაბუთო იმიგრანტების პირველი ნაკადი უკვე გააგზავნა გვანტანამოს ცნობილ ციხეში, რომელიც კუბის ტერიტორიაზეა და სადაც ვაშინგტონს ერთ დროს ყველაზე საშიში დამნაშავეები, მათ შორის 11 სექტემბრის ტერაქტის ორგანიზატორები ჰყავდა დაკავებული. როცა საქმე ნარკოტრაფიკინგს ან უკანონო იმიგრაციას ეხება, არაერთხელ მithქვამს, რომ ჩვენი საზღვარი არა მექსიკაში, არამედ გაცილებით უფრო სამხრეთით იწყება. სამწუხაროდ გვატემალაც ამ მარშრუტის ნაწილია. სამშობლოში დაბრუნებულ სახელმწიფო მდივანს საგარეო პოლიტიკის პრობლემებზე მუშაობასთან ერთად ამერიკის საგარეო დახმარების საკითხების გადაწყვეტაც მოუწევს. მის არყოფნაში ვაშინგტონში დიდი ხმაური მოჰყვა USAID-ის, შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მუშაობის შეჩერებას და მისი სახელმწიფო დეპარტამენტისთვის დაქვემდებარებას. გადაწყვეტილება დოჯმა მიიღო, ახლად შექმნილმა მთავრობის ეფექტიანობის სააგენტომ, რომელსაც მილიარდერი ილონ მასკი, მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანი ხელმძღვანელობს. სააგენტო მიზნად ხარჯების შემცირებას და ფედერალური ორგანიზაციების რესტრუქტურიზაციას ისახავს. USAID-ის დახურვას დემოკრატი კანონმდებლები ეწინააღმდეგებიან. სააგენტოსი, რომელიც პრეზიდენტ ჯონ კენედის დაფუძნებულია და $10 მილიარდი ღირებულების საგარეო დახმარებას განკარგავს. მოიცავს უამრავ პროგრამას ამაზონის ჯუნგლების დაცვით დაწყებული, მიანმარელი თუ უკრაინელი დევნილების დახმარებით დამთავრებული. შევებრძოლებით მათი მხრიდან ძალაუფლების გამიჯვნის პრინციპის დარღვევას. წინააღმდეგებით ამერიკის შეერთებული შტატების კონსტიტუციის ხელყოფას. არ გავჩუმდებით, წინააღმდეგობას გავუწევთ. მოწმე გავხდით იმის, რომ დონალდ ტრამპი, მსოფლიოს ყველაზე ძლევამოსილი ადამიანი და ილონ მასკი, მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანი, ფულს დედამიწაზე ყველაზე ღარიბ ქალებს და კაცებს ართმევენ. დემოკრატები პრეზიდენტს აფრთხილებენ, რომ ბერკეტად ბიუჯეტის დამტკიცების პროცესს გამოიყენებენ და მას ხმას არ მისცემენ. ისინი ტრამპის კაბინეტში წარდგენილი კანდიდატების დაბლოკვითაც იმუქრებიან. რესპუბლიკელები კი ტრამპის ადმინისტრაციის ნაბიჯს მართებულად მიიჩნევენ. არ მგონია სააგენტოს ხურავდნენ, არამედ ჩემი აზრით ისინი განიხილავენ დაფინანსების საკითხებს და გადაწყვეტილებათა მიღების, პრიორიტეტების დასახვის პროცესს. ზოგიერთი ანალიტიკოსის აზრით სიტუაცია საკმაოდ სერიოზულია. სავარაუდოდ ეს ძალაუფლების გამიჯვნის პრინციპის დარღვევაა, როცა აღმასრულებელი ხელისუფალი ცდილობს დახუროს სააგენტოები, რომლებიც კონგრესმა შექმნა და რომელთაც თანხებს განკარგვისთვის კონგრესი უმტკიცებს.
ვაშინგტონში და მსოფლიოში კვირის კიდევ ერთი ხმაურიანი სკანდალი თეთრი სახლის გადაწყვეტილებით დაწესებულ სავაჭრო ტარიფებს უკავშირდებოდა. თუმცა ის ნაწილობრივ 2 დღეში მოგვარდა. პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა 1 თებერვალს კანადიდან და მექსიკიდან იმპორტირებულ საქონელს 25%-იანი საბაჟო გადასახადი და კანადურ ენერგომატარებლებს 10%-იანი ტარიფი დაუწესა. მიზეზად მან სავაჭრო ბალანსის დეფიციტი, ასევე საზღვრების დაცვისა და ნარკოტიკებით კონტრაბანდასთან ბრძოლის აუცილებლობა დაასახელა. შემდეგ 3 თებერვალს პრეზიდენტმა ტრამპმა ახალი საბაჟო გადასახადების ამოქმედება მექსიკასთან და კანადასთან ერთი თვით შეაყოვნა. თუმცა ძალაში დატოვა ჩინეთისთვის დაწესებული 10%-იანი საბაჟო გადასახადი. კანადისა და მექსიკის შემთხვევაში ეს მას შემდეგ მოხდა, რაც მეზობელი ქვეყნების ლიდერებმა პრეზიდენტ ტრამპს შეერთებულ შტატებთან მათი საზღვრების დაცვის გაძლიერებისთვის მზადყოფნა დაუდასტურეს. მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. Thank you.